მე მაგალითად მიმაჩნია რომ მიუხედავად იმისა რომ აშკარად იყო პოლიტიკურად ანგაჟირებული და ეს არის თვითგამოხატვა კი არ იყო იმდენად ანგაჟირებული პოლიტიკური აქცია იყო მაგრამ მიუხედავად ამისა მთლიანად ეტევა გამოხატვის თავისუფლებაში მე რა რომ ნაციონალების ხარდაჭერილია აქცია არის ესა მე მაგალითად არ მიმაჩნია ეს დაპატიმრება სწორად და იმედი მაქვს რომ ამ კონკრეტულ შემთხვევაში სასამართლო კარგად და სამართლიანად იმოქმედებს და გაერკვება და გათავისუფლებული იქნებიან ადამიანები რომელიც აპროტესტებენ იმ ქვეყნის წარმომადგენლის გამოსვლას რომელსაც 20% ქვეყნის აქვს ოკუპირებული არის გასაკვირი რა იყო არ მესმის კარგად და დასაპატიმრებელი ვინ არის ამ შემთხვევაში მომწვევი მხარე ის ვინც ტაშს უკრავს თუ ამ აძლევს საშუალებას ოკუპანტებს ახლა საქართველოში ზეიმი გამართონ მართალ გითხრათ მე ახალგაზრდების მხარეს ვარ მიუხედავად იმისა რომ კარგად ვიცი რომელი პარტიის წარმომადგენლები არიან და ჩემი პარტიის წარმომადგენლები არიან სხვა შეიძლება იმ ახალგაზრდებსაც მოუწოდებ რომ ასეთი რამ დააკეთო სამშობლოსთვის და არა ნაცმოძრაობისთვის და ის ადვოკატად ის ეყოლებათ ვინც ყავთ არა უმჯობესებს ვითარებას ზოგადად მაგრამ სხვა ლაპარაკი ყველასაც თავისუფლებს